მეგობრებო, მოგესალმებით. ეს არის გადაცემა კრიპტო ბაზარი ყოველ დღე 12 საათზე ან ცოტა მერე გირჩევის ეთერში და Facebook Live-ზე და სანამ სხვა რამეს გეტყვით პირველ რიგში დღევანდელი დღე მინდა რომ მოგილოცოთ და შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის საერთაშორისო სპონსორი არის Bybit-ი, სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო დერივატივების ბირჟა. და მოკლედ დღეს ვიქნები მარტო მე, ამიტომაც გვექნება ბევრი ჩარტები და ბოტასების ხალხისთვის, StepN-ის ხალხისთვის გუშინ ესეთი ანუ ძირითადად რაც მინდა რომ გაჩვენოთ ხოლმე გადაცემაში წინა ღამის ვამზადებ მაგას და რომ მოვამზადე მოკლედ GMT და GST ძალიან მომწონდა, კარგად გამოიყურებოდა და მინდოდა რომ რაღაცა პოზიტიური რაღაც მეთქვა, იმიტომ რომ სულ ნეგატიური რაღაც ისმის StepN-ის ხალხს ჩემგან და არ გამომივიდა, იმიტომ რომ ის პატერნი რაც უნდა მეჩვენებინა, რომელიც სხვათაშორის, ანუ ეგ პატერნი უფრო დიდი ალბათობა არის, რომ ტყდება ხოლმე მაღლა. სამწუხაროდ ბიტკოინმა ჩაითრია ქვემოთ და ჩვენი GMT-ც დაეცა სადღაც დაახლოებით 13-14%. მოკლედ, სანამ უშუალოდ ჩარტებზე გადავალთ, გაგაცნობთ Bybit-ის ჩვენი პარტნიორი ბირჟის სიახლეებს და მოკლედ დავიწყოთ იმით, რომ პირველ რიგში ვისაც ვთქვათ Bybit-ზე გაქვთ Luna და UST, ამის მიგრაცია მოხდება დღეს დილის 6 საათზე, ოღონდ UTC დროით, დაგუგლეთ რა ვინახეთ UTC დრო რა დრო იქნება ჩვენთვის და მოკლედ Luna-ს და UST-ს გადაერქმევა სახელები. Luna გახდება Luna-ს, მაგალითად ბოლოში იქნება C, ანუ LUNC და UST-C. ანუ Luna კლასიკი და UST კლასიკი, ასევე დეპოზიტები, გატანები და ტრანსფერები და ასე შემდეგ Luna-სი და UST-C ხელმისაწვდომი არ იქნება 26 მაისიდან მოკლედ დაიწყება დეპოზიტების და გატანების მიღება, ოღონდ Luna კლასიკში და UST-C-ში. ხო, კიდე ადრესები არ შეგეცვლებათ, ანუ თუ თქვათ გაქვთ Luna-ს ადრესი, რაც გაქვთ, იგივე გექნებათ. და ჰოლდერები, ანუ ვინც ჰოლდავთ ხა Bybit-ზე Luna-ს და გეშინიათ რომ ვაიმე თუ აღარ შემიძლება ტრეიდი და დეპოზიტები და შემდეგ რა უკნა, ანუ airdrop-ი დაგერიცხებათ, ჩაულებიროთ ამ Luna უბრალოდ ტერა 2-ის spot account-ებზე მოკლედ დაგიჯდებათ. ეს ყველაფერი კიდევ Bybit-ზე დაემატა აკრო USDT margin-ში, ოღონდ ან coins ვერ დაлонგავთ, მაგრამ USDT margin-ში დაემატა აკრო. მოკლედ, თუ გინდათ რომ რაღაც სიახლეები ნახოთ ხოლმე თქვენთან Bybit-ზე, ჩავლოთ blog წერტილი bybit.com-ზე. შედიხართ და ყველა პრომოუშენი რაც არის აქ, თან საინტერესო რაღაცები არის, scratch and win-ი, ანუ $3000-მდე შეგიძლიათ ბონუსები მოიგოთ, რაღაც გადაფხიკოთ scratch ესე ვთქვათ და მოკლედ, ანუ ძირითადად ისეთი პრომოუშენები აქვს, სადაც რაღაც თანხის გამომუშავება შეგიძლიათ, ან რაღაც ბონუსების მიღება შეგიძლიათ და ასე შემდეგ და აუცილებლად მოკლედ თვალი ადევნეთ და ვინც Bybit-ზე არ ხართ დარეგისტრირებული, შეგახსენებთ რომ უკვე 31 რიცხვისთვის ჩვენ ასეც ვათამაშებთ $500, ანუ კონკრეტულად 400 USDT-ს და $100-ის 4 coins, რომელიც არის BitDAO, ეს არის Algo, ეს არის Atomi და ეს არის Chainlink-ი. ესეთი coin-ები შევარჩიეთ, რომ დაჰოლდოთ, ღირდეს. ხო და მოკლედ, თუ გინდათ რომ ამ გათამაშებაში მონაწილეობა მიიღოთ, კიდე შეგახსენებთ რომ ჩვენს page-ზე ნახავთ ამ გათამაშების პოსტს და იქ ძალიან მარტივი წესების შესრულება მოგიწევთ. ერთ-ერთი არის Bybit-ზე რეგისტრაცია ჩვენი ლინკით, არა ჩვენი რეფერალით, არა, უბრალოდ ჩვენი ლინკით, თუ გინდათ მეგობრის რეფერალს შეიყვანთ, პრობლემა არ იქნება. და всё. მოკლედ, ხა Bitcoin-ის chart-ზე რომ გადავიდეთ. მოდი სანამ Bitcoin-ის chart-ზე გადავალთ ამ live-ს გავაზიარებ და შემდეგ გადავიდეთ BTC-ის chart-ზე. პარალელურად, რავი, რამე altcoin-ი თუ გაქვთ, რომელსაც გინდათ რომ level-ები მოუნიშნოთ და ასე შემდეგ, უბრალოდ კომენტარში დაწერეთ და მაგ altcoin-საც განვიხილავთ, მაგრამ დღეს ძირითადად ჯობია რომ მარკეტის მამოძრავებელზე ვისაუბროთ, ანუ BTC-ზე. სხვათაშორის Bitcoin-მა თავი გაართვა ამ ბოლო დღეებში, იმიტომ რომ სხვა სტოკები ბევრად უფრო დაეცა ვიდრე Bitcoin-ი, გასაკვირიც არ უნდა იყოს და მოკლედ პირველ რიგში Bitcoin-ზე რომ ავიღოთ თქვათ 12 საათიანი ჩარტი, რას ვხედავთ ეხა? რაღაც არ ვიცი, wedge pattern-ი დავარქვათ, თუ გვინა pennant-ი დავარქვათ.
ორივეს წააგავს, აი ესე უბრალოდ ორი ლაინი რო გავავლოთ. ვიღებთ აი ესეთ საინტერესო რაღაცას და ანუ ეხა რა ხდება, ანუ ძალიან მალე უკვე შეგვიძლია ამის ბრეიქს ველოდოთ. იქიდან გამომდინარე რომ ცოტახანში უკვე დაახლოებით ჩემი აზრით ესე სამ დღეში უკვე უნდა გავიგოთ. აი აქ მივდივართ თუ აი აქ მივდივართ მოკლედ. და რატომ აი ის და მაინც სამ დღეში? იმიტომ რომ უკვე ცოტახანში აი ამ ორი ლაინის ინტერსექცია მოხდება. ანუ სადღაც უნდა დააბრეიქა უთოს, ან დააბრეიქ დაუნოს მოკლედ. ხო. და შევხედოთ, მაგრამ ანუ ჩვენ ისევ ვართ იმ long პოზიციებში, რეებშიც ვიყავით და რატო ეხა გეტყვით? ანუ ესეთი parallel channel-ი გვაქვს აქედან წამოღებული. სანამ ჩვენ ამ parallel channel-ს არ გავტეხავთ, მე მაინც იმ აზრზე ვრჩები, რომ short term-ში ამას გავტეხავთ მაღლა, დაუტესტავთ აი ამ წითელ lines. მოდი უფრო გავადიდებ, რომ კარგად დაინახოთ. ამ წითელ lines, რომელიც იყო support-ი აქამდე და როცა საპორტს წეხავთ აუცილებლად, ნუ აუცილებლად თუ არა უმეტეს შემთხვევაში მაინც, თუ ეს არის რაღაც legit breakdown-ი, ესე ვთქვათ, უნდა გაიტესტოს resistance-ად ყოფილი საპორტი. აქედან გამომდინარე, ველოდები მინიმუმ 35000 რო ავალ, პლუს აქ ბევრი შორტი იქნება გახსნილი და ეს შორტები რო დავალიკვიდოთ. კიდე ბევრი რაღაც შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი fake out-ი ვიხილეთ უკვე და კიდე ესეთი რაღაც შეიძლება, რომ თქვათ ქვემოთ დააბრეიქოს, მაგრამ ამის ანუ კონფირმაცია არ გქონდეს. ამ დააფეიქ აუტოს დაბლა, სადაც შორტები გაიხსნება და შემდეგ შორტები დაალიკვიდირონ, ისე რომ ავიდეთ მაღლა. მოკლედ, აუ ყველაფერი შეიძლება რომ მოხდეს და ამიტომაც მზად იყავით. კიდე ხა მეორე ჩარტზე რო გადავიდეთ BTC-ის, აქ ძალიან საინტერესო level-ი გვაქვს, აქ საინტერესო confluence-ი გვაქვს, უბრალოდ ერთ-ერთი არის ფიბონაჩის golden packet area და მეორე არის აი FRVP რო გავუშვათ, ეხა 1 საათიან time frame-ზე გადავიდეთ და აი მოკლედ როგორც ხედავთ, ძალიან კარგად respect-დება, ვთქვათ ეს value area high და value area low. და ველა, ანუ ხა ამ რეინჯში ვართ მოკლედ, ძალიან დიდი რეინჯი არის ხოთა შორის. ხო, ეგეთ დიდიც არ ყოფილა, დაახლოებით 7%-იან რეინჯში ვართ ხა და ველოდებით ან ამის გატეხვას, ან ამის breakdown-ს და ხა სანამ ლაპარაკობთ მოკლედ ბიტკოინი იდამფება. კიდე ხო, ჩვენ ხა დილით გავხსენით ბეტის short პოზიცია. გაჩვენებთ ხა სად გავხსენით. ხო, აქ გქონდა მოკლედ 39-დან 39-2-მდე გქონდა entry, მაგრამ 39-2 არ შეივსო და ეხა მეორე take profits დავარტყით ზუსტად აი ამ წამს, როცა გავხსენი ეს ჩარტი. ანუ ეხა ვართ, ჩვენ ვართ 10x leverage-ით ვართ შესულები, ესე იგი დაახლოებით 45-46% profit-შია ჩვენი პოზიცია. თუ გინდათ თქვენს რომ ესეთი საინტერესო trade-ები მიიღოთ, აუცილებლად სიგნალების ჯგუფი გადაამოწმეთ და არ გეუბნებით რომ იყიდეთ, ხო, უბრალოდ სიგნალების ჯგუფში ესეთი ჩენელი გვაქვს, აი ხა ვნახავ მე თვითონ და გეტყვით. ანუ მოკლედ დრო შემოხვალთ ჩვენ Discord-ზე, შეგიძლიათ საიდან გადმოხვიდეთ და შეგიძლიათ თქვათ აქ description-იდან აც ნახოთ ლინკი და მიშკას აპში ესეთი ჩენელი არის, რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომია აბსოლუტურად, results აწერია, ანუ შედეგები. და stop loss და ანუ მარტო მხოლოდ მოგებებს არ ვდებ, ნებისმიერი trade-ი რაც დაიდება, რა ხდება იმ trade-ზე, იმებს ვდებ. ეხა მაგალითად ბოლო trade-ი რაც გქონდა, ეს ბეტი როარ ჩავთვალოთ, იმიტომ რომ ჯერ არ დაგვიხურავს, runis short-ი გქონდა გახსნილი, რომელსაც stop loss-მა დაარტყა, აქამდე გქონდა axe infinity's long-ი, რომელიც დაახლოებით 108%-ზე იყო ასული და უკვე დავხურეთ. ასევე INS-ი short-ი გქონდა, წინასწარ limit order-ები დავაყენეთ, leverage-ის გარეშე იყო 5.4%, ანუ 10x leverage-ით დაახლოებით 54%. კიდე AP3-ის short-ი გქონდა, სადაც leverage-ის გარეშე დაუკარგეთ 1.78% და მანამდე AVAX-ის და TETA-ს short-ი, რომელმაც
100-ი და 100%-ები დაგვიდო, ასევე KSM-მაც დაახლოებით 100% დაგვიდო. და მოკლედ თქვენთან შედით და ნახეთ, ძალიან საინტერესო ტრეიდები იყო. შეიძლება მაისში არ გქონია ბევრი ტრეიდები, ვინც მიჩვეულია, რა თქმა უნდა, დღეში რაღაც 3-4 ტრეიდს არ მიჩვეული, უკვე ბევრჯერ ვთქვი, რომ შევცვალე სტრატეგია და იმხელა რისკებს აღარ ვიღებ იქიდან გამომდინარე, რომ ანუ მე რასაც ხსნი, უკვე მარტომი აღარ ხსნი და ხალხიც ხსნის ამ ტრეიდებს და მირჩევნია, რომ ხალხს უფრო უსაფრთხო ტრეიდები მივიციან. უსაფრთხო არ ნიშნავს, რომ აუცილებლად მოვიგებთ, უსაფრთხო ნიშნავს, რომ თქვათ, რისკრევარდი გვაქვს ძალიან მაღალი და თუ ანუ მაგალითად ახლა ამ შემთხვევაში, ბეტის შემთხვევაში, რომ 10x-ით გაგვიხსნა, წავაგებდით 14.5%, რადგან 1.45% არის სტოპლოსი და რისკრევარდი გვაქვს, აი აქ ეკრანზე თუ დაინახავთ, ახლა კიდევ უფრო გავადიდებ. რისკრევარდი გვაქვს 6.58, ანუ რას ნიშნავს, რათა სტოპლოსის შემთხვევაში წავაგებდით, იმაზე 6.5-ჯერ მეც მოვიგებთ ბოლო ტარგეტზე. თქვენს ესე ჯობია რომ გააკეთოთ ხოლმე, როცა ვთქვათ, რამდენიმე take profit იღებთ. პირველ take profit როცა მოგიხსნით, ნაწილი გაიტანოთ, უბრალოდ სტოპლოსი დააყენოთ entry-ზე, რომ ტყვილამ გამწვანებული trade-ი აღარ გაწითლდეს, ესე ვთქვათ. მოკლედ კიდე შევხილოთ trade-ი გვაქვს. დავეღოთ რავი ა coin-ებსაც დაწერთ და შემდეგ განვიხილოთ StepN-ის coin-ები, BOTAS-ების coin-ები განვიხილოთ, რომელსაც მე ვაჭრობის გარდა არაფერს არ ვაკეთებ, ანუ ჩემთვის საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, ხა ეს coin-ი დაეცემა თუ მაღლაა, რასაც მარკეტი მომცემს, მოკლედ იმას ვივაჭრებ. მოკლედ ახლა GMT-ზე რომ გადავიდეთ, ესეთი რაღაცის თქმა მინდოდა გუშინ, უკვე არც ქონდა გატეხილი ეს აი ეს პატერნი. ესეთი bullish pennant-ი გვაქვს, ესე ვთქვათ, ანუ აქ pump-ი ზემოთ და შემდეგ აი ესეთი ფორმაცია, რომელიც ნუ აუცილებლად არ არის აუცილებელი, მაინც და მაინც ეს ზემოთ უნდა დააბრეიკაუტოს, უბრალოდ ამის უფრო დიდი შანსი იყო, რომ დააბრეიკაუტებინა მაღლა. ასევე ეს ჩარტი რამდენიმე დღის უკან დავდე ჩარტ სექციაში. აი ხავალა გეტყვი ზუსტად როდის დავდე. ხო, აი GMT-ზე 24-ში გუშინ წინ დავდე, რომ ალერტები დააყენეთ, აქ და აქ თქო ორი ალერტი გვეყენა და თუ დაკონფირმდება ეს ბრეიკდაუნი ან ბრეიკაუტი, გახსენით პოზიცია, თუ მე ვერ დააპდეითეთ თქო. ანუ შეიძლება მე მეძინოს ან შეიძლება უბრალოდ არ ვიყო და წინასწარ ჩარტზეც გაძლევთ ამ ყველაფერს და უკვე რეალურად აი აქ დაკონფირმდა და სულ რო აი აქ შესულიყავით, სადაც დაკონფირმდა, უკვე 7% ან პროფიტში იქნებოდით სიგნალის გარეშე, ანუ თქვენით რო გაიკეთებინათ უბრალოდ ჩარტ სექცია, რო გენახათ ჩარტ სექცია აქვთ gold და VIP member-ებს მხოლოდ. და მოკლედ ხო, რეალურად ანუ ბიტკოინი და ანუ GMT ბიტკოინსაც რო შევხედე, კარგად გამოიყურებოდა. ზუსტად იგივე მსგავსი პატერნი გქონდა GMT USDT-ის წყვილზეც და ასევე GMT ბიტკოინის წყვილზეც და ვიფიქრე, რომ ბიტკოინმა რო გაჭრა ზევით, GMT-ს ექნება ძალიან დიდი შანსი, რომ ავსულიყავით მაღლა, მაგრამ როგორც ჩანს გავტეხეთ ქვემოთ, მაგრამ არა უშავს, მე მაინც ვფიქრობ, რომ BTC ბევრ ფეიქაუტს გაგვიკეთებს 1-2 დღე, სანამ თქვათ ავალთ მაღლა. მაგრამ ეს მაღლა ასვლა ძალიან პოზიტიურადაც ნუ შეხედავთ ახლა ამ მაღლა ასვლას, იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ ჩემი ტარგეტი არის 35000 და გამოვა ყველა long პოზიციიდან, თუ მაქვს რამე და სპოტზე თუ გვაქვს რამე შეძენილი და შემდეგ ეგრევე დავიწყებთ შორტების აწყობას, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ისე მალე დავტესტეთ 24000, რომ ვფიქრობ, რომ კიდე უნდა დავიწყოთ დაახლოებით 20000-ზე. და ანუ სამწუხაროდ ბულიშები ვერ ვართ ჯერჯერობით ამ სიტუაციიდან გამომდინარე და ანუ არც ჩარტი არ გვიწყობს ხელს, არც მსოფლიოში არსებული მდგომარეობა არ გვიწყობს ხელს და საერთოდ არაფერი არ გვიწყობს ხელს, რომ თუნდაც stock market-ებიან, თუნდაც crypto market-ი სადმე ზემოთ წავიდეს. მოკლედ GMT განახეთ და ეხა მოდი GST-ზე გადავიდეთ, იმედი დასევებული არის აქ ეს GST-ის ჩარტი, როგორც ჩანს არ არის. GST-ზე ნუ რავი, ახალს ჯერ მე მგონი ვერაფერს ვერ ნახავთ. იქიდან გამომდინარე, რომ აბა მოდი coinbase-ზე ვნახოთ, ანუ ჩვენ ხა ჩარტზე გვჭირდება რეალურად დიდი data, სადაც არის
რა ხა ფასი არის ისეთ ადგილას, სადაც ვერ ვნახავთ უბრალოდ პოტენციურ საპორტს. ერთადერთი რაც გავაკეთეთ იყო trend based fib extension-ი გავავლეთ და ზუსტად აქ გქონდა 886 უბრალოდ საიდან სად გავავლეთ ეგ აღარ მახსოვს. და მოდი ეხა იქნებ გავიხსენოთ ხო არა აქ არა. აჰა, აი ზუსტად. მოკლედ trend based fib extension-ი trend based fib extension-მა გვიჩვენა პოტენციური საპორტები ერთი აქ 786-ზე და მეორე გვიჩვენა აქ და ხედავთ რომ ძალიან კარგად დარესპექტდა აქ რო თქვათ GST გეყიდათ მაქსიმუმ იქნებოდით 53.7% პროფიტში და ნუ სად უნდა გაგეყიდათ ტარგეტები აქ თუ შეიძენდით რა თქმა უნდა ისე ფიბის ლეველებზე უნდა გაგეყიდათ ანუ პირველი ტარგეტი გექნებოდათ 26% და მეორე ტარგეტი გექნებოდათ 72%, მაგრამ აქ უკვე ვერავიდა. ეხაც მოკლედ როგორც ხედავთ, GST-ს უჭირავს აი ეს ლეველი 886, ჯერჯერობით კარგად უჭირავს და რავის თუ ბიტკოინი კიდევ უფრო არ დაეცა. კარგი საპორტი იქნება ეს, მაგრამ ეხა ისე გამოიყურება, აი თქვათ ინდიკატორებსაც რო შევხედოთ. ხო, ინდიკატორებზე პოტენციურ დივერგენციას ვხედავთ 4-საათიან time frame-ზე, პოტენციური bullish დივერგენცია გვაქვს აქ. ასევე KDJ-ზეც. მაგრამ ერთ-ერთი აი ეს კოლამნები, რასაც ხედავთ, არის RSI. და წვანე ნიშნავს, რომ RSI არის 50 ზემოთ და წითელი ნიშნავს, რომ RSI არის 50 ქვემოთ, ეხა უკვე ძალიან ქვემოთ ჩამოდის RSI და ეს ლაინებიც არ არის მაღლა ახრილი, რომ თქვათ cross-swell-ოდოთ რამდენიმე საათში თუნდაც და ну ერთ-ერთი ინდიკატორები ხელს არ გვიწყობს. ერთ-ერთი რაც ხელს გვიწყობს არის bullish divergence-ია, ასევე view-up-ზეც გვაქვს divergence-ია და ტალღებზეც ხონდა ეს არის პოტენციური გულისხმობ, რომ ანუ ესეთი რაღაც გვჭირდება, რომ მწვანე დოტი დაპრინტოს და ანუ დააკონფირმოს, რომ divergence-ია გვაქვს, ну სანამ არ დააკონფირმდება ჯერჯერობით რავი, არ ვიმოქმედებთ უბრალოდ. მე GST-ს არ ვაჭრობ, იმიტომ რომ რავი არ მინახავს თუ leverage-ი აქვს საერთოდ GST-ს და მოკლედ გაითვალისწინეთ, რომ თუ ვერ დაუჭირეთ $2.09, შეიძლება შეგვიძლია ველოდოთ, თქვათ, $1.50, რომელიც არის trend based fib extension-ის 1, ანუ 1-იანი და შემდეგ უკვე შემდეგ ტარგეტს ყურადღება არ მიაქციოთ, რადგან მინუსი არის. მოდი კიდე რამდენიმე ლეველი დავამატოთ. ოთ 1.13 დავამატოთ და ის არის 74 ცენტი. ნუ ალბათ ბევრი ფიქრობს, რომ შეიძლება აქ არ ჩავიდეთ, როგორ გეკადრებათო, მაგრამ რეალურად მე მაინც გონია, რომ იმიტომ არ განიხილავს, თქვათ, ხალხი, ვისაც ეს ბოტასია კამის ქვემოთ ჩასვლას, რომ უბრალოდ თვითონ არ უნდათ, რომ ჩავიდნენ. მესმის, არ არის პრობლემა, მაგრამ რასაც ჩარტი გვეუბნება, მე მაინც განვიხილავ მოკლედ იმას. ეს არის შემდეგი საპორტები და ვისაც ვინც დარბიხართ და ან დადიხართ და ვისაც ვინც დამოკიდებული ხართ თქვათ ამ კოინის ფასზე აუცილებლად აი აქ შედით trend based fib extension-ი აიღეთ და აი როგორც ხედავთ როგორც მე გავავლე მსგავსად გავავლეთ და გექნებათ აქ ლეველები იმიტომ რომ სხვა ლეველები საიდან ავიღოთ არ ვიცი იმიტომ რომ უბრალოდ ფასი აქ არ ყოფილა ასევე შეგვიძლია VPVR-საც შევხედოთ და როგორც ხედავთ, აქ გვაქვს POC, point of control-ი. და ეს ზონა არის ზონა, სადაც ძალიან დაბალი ვოლუმი გვაქვს, ანუ აქ როცა მიდის ფასი, ექნება დიდი რეაქცია. ხო, აქაც რეალურად იმხელა ვოლუმი აღარ არის და ამიტომაც ვფიქრობ, რომ შეიძლება ის ვერ დაუჭიროთ. Ну, მაგრამ მაინც ძირითადად იცოდეთ, რომ ბიტკოინზე არის დამოკიდებული, შეიძლება რაღაცებს შეხედოთ და მოგეწონოთ, თუნდაც აი ხა GMT რო გვეყიდა საპორტზე, წავაგებდით, იმიტომ რომ ბიტკოინი დაეცა და როცა უყურებთ ხოლმე, ვთქვათ, GST-ს, GMT-ს ან მნიშვნელობა არ აქვს თქვენ საყვალო ტკოინს, აუცილებლად უნდა შეხედოთ BTC-საც. ეხა მაგალითად, ერთ-ერთი მაგალითი არის ეგ, რომ GMT ძალიან მომეწონა, კარგად გამოიყურებოდა. ყველაფერი გქონდა იმისთვის, რომ
ზემოთავსულიყავით. მაგრამ სამწუხაროდ ვერსად ვერ ავედით, იმიტომ რომ ბიტკოინი დაეცა სულ რაღაც 2%-ით და ამ დროს GMT დაეცა 15.6%. აი ამას ვამბობ ხოლმე. როცა ანუ ეხა ამის მარტივ რაღაცას აგიხსნით, ყურადღებით მოусმინეთ, ვთქვათ, როცა გაჩვენეთ GMT-ს და BTC-ის ჩარტი, ანუ რას ნიშნავდა ეს? ეს, ანუ მე ხა მაგალითად BTC-ს რო გაერღვია მაღლა, აი სლაინი თუნდაც მაღლა არ გაერღვია და უბრალოდ აი რაღაც 0.5%-ით ან 1% მაინც ასულიყო მაღლა, GMT შეიძლებოდა 5-ჯერ უფრო წინ წასულიყო. იმიტომ რომ GMT და ბიტკოინის წყვილი გამოიყურებოდა კარგად, შესაბამისად ამასაც გავტეხავდით. მაგრამ ეხა რა მოხდა? ანუ ბიტკოინის თითქმის 2%-იანმა ვარდნამ რატო გამოიწვია GMT-ის თქვა 15%-იანი ვარდნა? იქიდან გამომდინარე, რომ ეს პატერნი, რაც ასევე USDT-ის წყვილშიც ჰქონდა, გავტეხეთ დაბლა. აქედან გამომდინარე, USDT-ის წყვილშიც ძალიან დაეცა GMT. ну рога гуэт ეხა მაგალო ტარგეტი იქნებოდა სადღაც 25%. კაი მოკლედ ეხა კომენტარებს შევხედა, ობა რა კოინები გინდათ რომ განვიხილოთ. HNT მოკლედ HNT სადაც $24-ზე იყო ჯერ კიდევ, როცა გაჩვენებდით, რომ აი აქ ჰქონდა ორი პოტენციური საპორტი და ორივე გავტეხეთ, რაც ძალიან ცუდი არის HNT-ისთვის და შეგვიძლია შემდეგი საპორტები, ვთქვათ, აი ამ ადგილებში მოუნიშნოთ. ну დანარჩენი ერთი გეტყვით, რომ ძალიან ძლიერი საპორტი გვაქვს $4-ზე და 20 ცენტზე დაახლოებით, ტიგრე $4-ზე, ანუ მაგ არეაში კარგი ვოლუმი გვაქვს აქ. ну სხვა არ ვიცი, არაფრის თქმა არ შემიძლია HNT-ზე, ძალიან ძალიან სასწაულად ეცემა, ანუ all time high-დან უკვე 97% არის დაცემული. მე ამ კოინის ყიდვას არ ვაპირებ პირდაპირო გითხრათ, მაგრამ ნიკა აპირებს ესეთ რაღაცას, რომ ჰელიუმი იყიდოს $150-ად. რო ჩამო, ანუ თუ ჩამოვაგე არა, რო ჩამო ამან და რავი, მეც ალბათ მაგ მაგაზრზე ვიქნები, მეც ვიყიდი ერთ წელს. აი შემდეგ იყო ფანტომი, ფანტომს რო შევხედოთ, მოკლედ ფანტომის ანალიზიც ჰქონდა გაკეთებული და გითხარით, რომ ძალიან ძალიან ბეარიში იყო ეს კოინი, მოკლედ. და რატო იყო ბეარიში? ანუ 2020 წლიდან აი ეს ლაინი რო წამოვიღოთ, აი ეს გავტეხეთ და მე კიდე სიგნალების ჯგუფში ამის ჩარტი დავდე, ასევე ლინკის ჩარტი მქონდა დადებული, სოლანას ჩარტი მქონდა დადებული, სენდბოქსის ჩარტი მქონდა, კიდე მოკლედ რამდენიმე კოინის ჩარტი მქონდა დადებული და გაჩვენებდით, დაახლოებით 2 თვის უკან გაჩვენებდით, რომ აი ამ ლეველებზე დაიცემოდა და რაც გაჩვენეთ, ზოგი იმაზე უფრო ქვემოთაც წამო დაიცა, მაგალითად ფანტომი. და რავი, უბრალოდ ერთადერთი ამბავი იყო, რომ მოგეთმინათ სხვა არაფერი. ფანტომი გრძელვადიანზე ღირსო, არ ვიცი, მე არ ვყიდულ ფანტომს და მე ვფიქრობ, რომ ეს არის უბრალოდ ჩემი აზრი, არანაირი ფინანსური რჩევა და ანუ ჩემი სიტყვებიდან გამომდინარე, ნუ მიიღებთ რაღაც გადაწყვეტილებას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როგორც ახლა არავინ არ ელოდებოდა წინა ბულ ციკლზეც, რომ რაღაც კოინები გაქრებოდა, ნუ რავი, მხედველობაში მაქვს ერთ-ერთი კოინი არის ფანტომი, რომელიც გაქრება, ერთ-ერთი კოინი არის მატიკი, რომელიც გაქრება და მოკლედ ძალიან ბევრი კოინი, რასაც ახლა ხედავთ ტოპში, აღარ იქნება, ძალიან ბევრი კოინი გაქრება მოკლედ და აქეთენ გამომდინარე, ფრთხილად არჩიეთ რაში ჩადებთ თქვენ ფულს და სად გააკეთებთ მოკლედ ინვესტიციას, ხო? ფანტომზე ახლა შეგვიძლია ველოდოთ, თქვათ, აი მაინც თუ გინდათ ფანტომის ყიდვა, სად იყიდოთ ფანტომი? 20 ცენტი და 15 ცენტი, მე მგონი კარგი ადგილი იქნებოდა ფანტომის აყიდვლად, მაგრამ ეს მე მგონი კიდე უფრო ქვემოთ ჩამოვა, რაღაც ეგეთი სუნიაზდის. აი ხა ის თუ ვერ დავიჭირეთ ეს ლაინი, ძალიან ჩაუბრუნოთ, შეიძლება არა, ანუ
დიდი შანსია, რომ უცებ 12% დავეცით ძალიან სწრაფად და აქ თუ ვერ დავიჭირეთ თქვა საპორტი, შემდეგ დავეცეთ კიდევ უფრო დაახლოებით 34%. All time high-დან უკვე ძალიან დაცემულები ვართ, მოკლედ. ატომზე რა სიტყვა? ატომზე კარგის გარდა ვერაფერს ვერ გიტყვი. Და ანუ ატომის ჩარტ საერთოდ არ შეხედო. ატომი სუიყიდე. მე ისე მგონია, რომ მოკლედ ატომი იქნება კოინი, რომელიც თქვა არც შემდეგ bull market-ზე არ გაქრება და არც მაგის შემდეგ bull market-ზე არ გაქრება და პირიქით უფრო გაუმჯობესდება და ტოპ კოინი იქნება, ისე ვთქვათ, ეხაც ისედაც ტოპ კოინი არის. ატომზეც ბეარიშები ვართ იმის შემდეგ, რაც ეს ტრენდლაინი გავტეხეთ 2020 წლიდან მოყოლებული, ანუ ამხელა რაღაცას რო ტეხავ, ეხა აქ ბულიში უკვე ვეღარ იქნება. ხანდახან საინტერესო ისაა, რომ ჩვენ როცა უყურებთ თქვათ ალტკოინების ამბავს, თქვათ ბიტჯე რო პირველი ბიტკოინს უყურებთ, ძალიან ხშირად ალტკოინები გვაძლევენ ბიტკოინის სიგნალს. თქვათ ბიტკოინზე თუ არ ჩანს მიმართულება, თქვა საით შეიძლება რომ წავიდეს, რომელიღაც ალტკოინზე შეიძლება დაინახოთ ეგ მიმართულება და შემდეგ ბიტკოინის ზუსტად იგივე საკეთებს. ცოტა უცნაურია მესმის, მაგრამ ნუ ფაქტია და ეგრეა, მე თვითონაც გამოვცადე. ატომზეც გაჩვენეთ, მოკლედ რომ ეს ტრენდლაინი გავტეხეთ თქო და უკვე სავარაუდოდ დავეცემით დაახლოებით $8 და 20 ცენტზე თქო, ნუ რაღა დაგვაკლდა $8-დან და 20 ცენტიდან, სადღაც თითქმის 4% დაგვაკლდა. რაც ეს ტრენდლაინი გავტეხეთ, მოკლედ 62% არის ატომი დაცემული. ატომზე ატომის ყიდვა უკვე არ დამიწყია ჯერ, მაგრამ დავიწყებ აი ამ ფასს რომ მიუახლოვდებით ნელ-ნელა DCI სტრატეგიით და შემდეგი ამის შემდეგ ატომს ვიყიდი დაახლოებით აი უკვე $6-დან სადღაც 5.4-მდე. Ну კიდე თუ ჩამოვარდა, კიდე ჩავყვები, მაგის პრობლემა საერთოდ არ მაქვს, იმიტომ რომ ვენდობი, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ეხა მე ლუნაც ძალიან მომწონდა, ძალიან ხშირად ვამბობდი ამას და მაგრამ ლუნამ რაც გაგვიკეთა და მეც რაც გამიკეთა, რავი, დავინახეთ, მე მგონი კარგად, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, ну იგივე შეიძლება მოხდეს ატომზე, კი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არ მოხდება. იმიტომ რომ ატომი და ლუნა ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდებიან. და მოკლედ, რა ვიცი, ჩემი ხმა ატომს შეგიძლია ეხავე დაიწყოთ ატომის ყიდვა, პრობლემა არ არის, იყო ნელ-ნელა. კიდე რა კოინები არის, თქვათ, მოდი ვნახოთ დოტი. დოტზე საინტერესო რაღაცას გაჩვენებ, წინა გადაცემაში უკვე განახეთ ეს. რამდენიმე თვის უკან, მოკლედ, ეს დოტის როლსაც ჰქონდა, ეს აღარ მახსოვს რომელი ჩარტი იყო კონკრეტულად, ალბათ ბაივიტი. აკე. ძალიან დიდი ხნის წინ აღარც მახსოვს, მოკლედ, რამდენიმე თვის წინ, აი ესეთი ცოტა დამაბნეველი რაღაც, ძალიან ბევრი რაღაცა ჩარტზე მესმის, მაგრამ პატარა time frame-ზე რო გადახვიდეთ, აქ ძალიან მაგარ ტრეიდებს დაიჭერდი, თუნდაც აი ამ level-იდან შეგეძლოთ 70%-ის დაჭერა, თუნდაც აი ამ box-ში რო შეგეძინათ დოტი, შეგეძლოთ თქვა 50%-ის დაჭერა და მოკლედ ყველანაირ support-ი თუ resistance-ი თუ გაგვაჩნია რამე, აი ამ ჩარტზე გვაქვს და აი აქ კიდე ეს დაგიხატეთ SR flip-ი, რასაც ეწოდება, ანუ support-ზე როდ როდესაც თქვა ყოფილი support-ი გახდება resistance-ი. ანუ აი აქ როგორც ხედავთ, ეგრეთ ძალიან მაგარი level-ი იყო, აი აქ ხედავთ, რომ აი ამან დაიჭირა, მოდი ფერს შევუცვლი უფრო კარგად გამოჩნდეს. აი ეს ყვითელი გვეჭირა support-ად, შემდეგ გავტეხეთ და დაუტესტეთ resistance-ად, ანუ მოხდა SR flip-ი, ანუ ყოფილი $10 support-ი ეხა არის resistance-ი. დოტზე კიდევ შეგიძლია თქვა თუ 896-ზე ჩამოვედით, ანუ ფიბის 896 level-ზე, ან თუნდაც ამ წვანეზე, ან box-ის ბოლოში შეგიძლია დაელოდოთ დივერგენციებს ნებისმიერ ინდიკატორზე, ოღონდ არაერთგიან time frame-ზე გულისხმობთ პატარა scalp trade-ებს, თუნდაც ნახევარ საათიან time frame-ებზე როველოდოთ ამას. თეზერს რამე საფრთხე ხომარ ელის ლუნას კი ზურა თეზერს ელის საფრთხე და უკვე დავინახეთ BUSD-ს წყვილში რაც მოვიდა
და ვინც უყურებდა ბიტკოინს თქვა USDT-ის პარაში, ყველას ეგონა რომ ბიტკოინი 25-ს არ ჩაცდა, როცა რეალურად ბიტკოინი დოლარში, რასაც ვქვია დოლარში, Binance-ზე იყო სად, მოდი ვნახოთ. ზუსტად იმ ბოქსზე, რა ბოქსებს მე ვსაუბრობ, თქვა ორი თვის განმავლობაში, რომ აი ამ ბოქსზე აუცილებლად ჩამოვალთ თქო და ეგრეც მოხდა. აი აი ესეც ეხა ეს რაც გვაქვს აქ დახაზული, კარგა ხანია ეს რაღაც დახაზული არის, ანუ ჯერ კიდე აი აქრო ვიყავით, იმიტომ რომ გითხარით და კიდე ერთხელ გამეორდები, რომ კარგად დაიმახსოვროთ, ვინც უყურებდით იუთუბერებს, რომ ადარებდნენ თქვა აი ამ სიტუაციას და აი ამ იმას, ანუ რადგანაც ეს მაღლა გატყდა და ესეც მაღლა გატყდებაო, განსხვავებული აქ ბულიშ პატერნი გქონდა თავისი რეტესტით, აქ როგორც ხედავთ, აი ისევ დაუტესტეთ, შემდეგ ავედით, შემდეგ ისევ დაუტესტეთ და კიდე ავედით მაღლა. აქ კიდე სულ საერთოდ სხვა სურათი გქონდა, აქ bearish flag-ი გქონდა და 90, ანუ 90-10-ზე იყო ალბათობა, რომ ეს გატეხილიყო, breakdown-ია ეკეთებინა ქვემოთ, ესე ვთქვათ და მოკლედ, რავი, კიდე უფრო ქვედა level-ების დატესტვას ველოდები, მე ოღონდ ხვალაზე გარა, რა თქმა უნდა, ხვალაზე მევალდები 35000 კიდე გეუბნებით და შემდეგ უკვე ამის მერე ძალიან რო დავეხეთქოთ, ძალიან რო დავეხეთქოთ, მოკლედ დაბლა. ტეზერი შეინახო არ ვიცი, ნუ ეხა ეხად შეინახე, ოკეი, მეც ეხა ვინახავ სავაჭროდ, მარა თქვათ რაღაც აი ერთი წლით მე ტეზერს არ შევინახავდი პირდაპირ გითხრა ნამდვილად. იმიტომ რომ უბრალოდ არ ვენდობი მოკლედ ამ coins. მოდი, ეთერიუმი кайხანია, ეთერიუმი არ განგვიხილავს თუ როგორც ქვია. და აქაც ეთერიუმზეც მოკლედ იგივე გქონდა, BR flag-ი გქონდა drop-ის შემდეგ, აი ესეც საინტერესო. ნუ ყველანაირი კარგი level-ი გავტეხეთ აქ, ეხა როგორც ხედავ, pivot-ს არ respect-ებს კარგად. ერთ-ერთი პივოტი, რასაც არ ესპექტებს, არის აი ეს. და მეორე პოტენციური საპორტი არის აი ეს. ანუ ვინც თქვათ აი ახალბედები ხართ ტრეიდინგში და ძალიან ბევრი კითხვა ყოფილა ხოლმე, რომ როგორ ნახოთ საპორტი და რეზისტენსი, ანუ ყველაზე მარტივი არის, რომ უბრალოდ პივოტებს შეხედო, ანუ აი თქვათ ვიქებს, სადაც ანუ პროსტა ერთ ვიქს კი არა, სადაც თქვათ ერთხელი ყოფასი, ანუ აი ეს ვიკი ხა მაგალითად აი ეს არეა, სადაც ხედავთ რომ აი აქ ერთხელი ყო ფასი, ანუ ვიკებს რატომ უნდა შეხედოთ კიდე ხა, ჯერ მოდი ამას აგიხსნა, ანუ რას ნიშნავს ეს, აი ამხელა ვიკი რო აქ დატოვებული, ანუ აქ რო ჩამოვიდა ძალიან, ანუ ხარები შემოვიდნენ მარკეტზე და აფამფეს ეგრევე მაღლა, ანუ აქ სულ შესყიდვები გააკეთეს და ფასი აწიეს, აქ ნენ გამომდინარე უყურებთ აი ესეთ ვიკებს და აი ზუსტად აქაც იგივეს ხედავთ, ანუ ერთი გქონდა აქ, მეორე გქონდა აქ, მესამე, აქ მეოთხე და ჩაულვერთ ლოგიკურად შეგვეძლო რომ მიმხვდარიყავით რომ აქ თუ ლაინს გავავლებთ ეთერიუმმა ამას რო გატეხავს, აი ეს თუ ვერ დაიჭირა, დაიჭერს ამას და ეგრეც მოხდა, ჩვენივრად დაიჭირეთ აი ეს, მაგრამ ეხა ისე ცუდად ჩამოვდივართ რომ ანუ რაც უფრო მეტჯერ ტესტავ საპორტს, მით უფრო უსტდება ეს საპორტი და ამიტომაც მაგ უფრო მარტივად გავტეხავთ და შემდეგი საპორტი გვექნება 1550-ის არეა დაახლოებით და თუ ესეც ვერ გავტესტეთ კიდე შემდეგ უკვე ძალიან მარტივად შეიძლება რომ აი ესე 1200-ისკენ დავეცეთ GSTზე გვითხარი რამეო, GSTზე ვილაპარაკე და თუ არ მოგისმენია შეგიძლია გადაახვიო GSTზეც და GMT-ზეც ბევრი ვილაპარაკე, საერთოდ StepN-ით დავიწყე ამ ყოველთვის ლაპარაკი, კონკრეტულად ფუნდამენტურ ანალიზს მე ვერ გაგიკეთებთ ვერც StepN-ზე და ვერც იმაზე, ნუ რას გავაკეთე როგორც შანს არ მოგეწონათ და ოკეი, აღარ გავაკეთებ და რავი, ჩარტი რასაც მეუბნებოდა მინდოდა რომ ცოტა პოზიტიური რაღაც შემომეგდოვი, როგორც შანს ჩვენი ბეტის შორტ პოზიცია ურტყავს მესამე ტეიქ პროფიტს და ეხავართ დაახლოებით 76% პროფიტში და ვისაც მოკლედ ესეთი საინტერესო ტრეიდები გინდათ, კიდე ერთხელ ვიმეორებ, შეგიძლიათ სიგნალები შეიძინოთ და სიგნალების შედეგები კიდე Discord-ზე რომ შემოხვალთ, მიშკას აპში ქვემოთ ჩამოსკროლავთ და ჩენელი გვაქვს ესეთი, რომელსაც ქვია results, ანუ შედეგების ჩენელი, სადაც ანუ ძალიან ბევრი წერდა რომ მარტო მოგებებს დებ და ლოსებს არ დებო,
შენ თუ ლოსები ვერ დაინახე, არ ვიცი, ესე იგი არ მქონდა და მაგიტო არ ვდებდი, მაგრამ ეხა ამ დღეებში თქვა AP 3-ის შორტის სტოპლოსიც, რუნის შორტის სტოპლოსიც გმიდევს და ყველაფერი, მაგრამ თავარია რომ უფრო მეტი მოგება გვაქვს თქვა ვიდრე წაგება და შემოდით რა მე არ ამგონია რომ ვინმე ნაწყენი დარჩეთ, იმიტომ რომ რა თანხასაც გადაიხდით, ერთ-ერთ რეიჯში შეგიძლიათ მაგ თანხის ამოღება. ხო, კიდე იმას ვიტყვი რომ ვინც თქვა ვაჭრობთ $1000-ამდე, მოკლედ ვინც ვაჭრობთ და პორტფოლიოში $1000-ზე მეტი არ გაქვთ, პირდაპირ გეუბნებით რომ თქვა არ ღირს ამ სიგნალების შეძენა, იმიტომ რომ მე თუ შევდივარ თქვა პორტფოლიოს 3%-ით სადღაც და თქვენ გაქვთ $1000, ეს 3% გამოვა $30 და ნუ დაახლოებით 4 ტრეიდი მაინც დაგჭირდებათ რომ ეს ფული ამოიღოთ. Ну მაინც თქვენ გადაწყვიტეთ უბრალოდ. ხო და კიდე ვინც ტრეიდი არ იცით, ისინიც ნუ იყიდით, იმიტომ რომ ეს სასწავლო რაღაცა არ არის, ეს არის უბრალოდ ტრეიდერებისთვის, ვისაც უბრალოდ გაუნჯობესება უნდა. ან ვინც ბევრ ფულს აგებს და უნდა რომ უფრო უსაფრთხოდ ივაჭროს და მიიღოს თქვა ჩარტები და რაღაც პატარა რაღაცები ისწავლოს, ანუ ნულიდან ისწავლოს არა, მაგრამ უბრალოდ გაუნჯობესოს თქვა თავისი თავი როგორც ტრეიდერად. ხო, დილით გავხსენით დაახლოებით 10-ის ნახევარზე ეს სიგნალი დავდე, ხა ზუსტად გეტყვით როდის დავდე ბეტის შორტის სიგნალი, დავდე 10:05 წუთზე ზუსტად დილით და ეს ენტრი 19:02-ზე ენტრი არ შეავსო, მაგრამ 19:00-ზე შეგვევსო და შევედით პორტფოლიოს 2%, სტოპლოსი გქონდა 1.55%-ში 10x leverage-ით და ამ ტრეიდში ყველაზე მეტად მომეწონა risk reward-ი, ანუ რასაც წავაგებდით 6 ნახევარჯერ მეტ იმას ვიგებდით. და როგორც ხედავთ, უკვე აქ 25% გვაქვს გატანილი, აქაც 25% გავტრიმეთ და ანუ მე სამწუხაროდ ვერ გავტრიმე, სამწუხაროდ არ უფრო საბედნიეროდ, იმიტომ რომ ამის მაგრიოდ შემიძლია რომ თქვა აი აქ გავტრიმო, იმიტომ რომ რა ვიცი თქვენ გესაუბრებით და ამ ტრეიდს ვერ ვამენეჯმენტებ ეხანო, რა ვიცი ცოტა ხანში take profit სამსას იმედია მივარტყავ მე ისე ვფიქრობ. ჰელიუმიც განვიხილე უკვე, ანუ მე ჰელიუმს და რა ფუნდამენტურ ანალიზს თუ ველოდებით სამწუხაროდ, მე ადამიანი არ ვარ რომ ფუნდამენტური ანალიზი გაგიკეთოთ რაღაცაზე, მაგრამ ხვალ ავთო რო იქნება, შეგიძლიათ ავთოს თხოვოთ ფუნდამენტური ანალიზები. მე ჩარტმა რაც მაჩვენა და საპორტები და რეზისტენსები რაც მომცა, მოკლედ აი ლეველები გაჩვენეთ. მოკლედ აბა ეთერიუმ ბიტისის შევხედოთ რას შვება. აი ეთერიუმ ბიტისი ძალიან არ მომწონს, იმიტომ რომ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ლაინი გავტეხეთ დაბლა, ძალიან მნიშვნელოვანი ლაინი არის ეს. ხო, ანუ ეხა ის რას ნიშნავს, რომ ბიტის თუ ჩამოვარდება ეთერიუმის უფრო დიდ ვარდნას შეგვიძლია ვთქვათ ველოდოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტრენდ ლაინი გავდეხეთ და პირველი საპორტი აქედან რომელსაც ვხედავ არის 0.0059. ძალიან ცუდად გამოიყურება მოკლედ ეთერიუმ ბიტისი, რო ვარ დაგიმალოთ. აქსი სტეიკინგი ღირს, სტეიკინგი აქსიზე ღირს თუ არა არ ვიცი, მაგრამ თვითონ აქსის შეძენა რო ღირს, ეგ ვიცი. აქსი ძალიან დიდი ხანია მომწონს და პლუს ამას სიზიმაც დაწერა ტვიტერზე, რომ როცა ვთქვა აქსის ის რონინი რო დაჰაკეს, ანუ რაც ახლა მოხდა ლუნაზე, სიზიმ დაწერა ტვიტერზე, რომ ვთქვა ლუნას თიმმა საერთოდ, ანუ პოზიტიურ პასუხს რო თავი დავანებოდო, საერთოდ პასუხი არ გაგვსაო და ანუ არანაირი რეაგირება არ მოუხდენიათო და როცა რონინი დაიჰაკაო და ჩვენ შევთავაზეთ აქსის რაღაცებიო, ძალიან კარგად ითანამშრომლესო და მოკლედ ყველაფერს ძალიან მაგრად გაართვეს თავიო და ამის დაკითხვა ძალიან მესი ამოვნა. და რავი, ანუ სიზი გვეუბნება, რომ აქსის ადარდებს რაც ხდება და როგორც ჩანს თუ დოკონს ლუნას ამბები არ ადარდებს, იმიტომ რომ ქრეშამდე ერთი დღით ადრე კომპანია გადაიტანა სინგაპურში, ესე იგი იცოდა რა ვიცი ლოგიკურად მოკლედ. აი მოდი დღეს დავასრულოთ, ეხლა ცოტა რაღაც 40 წუთიანი ის გამოგვივიდა, ცოტა პატარა, მაგრამ არა უშავს, იქიდან გამომდინარე რომ მარტო ვარ და
ლუკა არ მყავს რა გავაკეთო და სანამ მოკლედ გადაცემას დავუშვებ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ორ ან სამ რაღაცა შეგახსენებთ პირველი იმას რომ აუცილებლად უნდა ჩაერთოთ გათამაშებაში $500 რასაც ვათამაშებთ $400 გათამაშდება და $100 კოინები ბიტ და ალგორითმი ჩეინ ლინკი და ატომი როგორ მოხდეთ გათამაშებაში Facebook-ის გვერდზე პოსტზე ნახავთ მოკლედ ამ ყველაფერს წაიგითხავთ ძალიან მარტივი წესები არის გასავლელი მე მგონი $500-ისთვის ღირს ამ ყველაფრის გაკეთება და 31-მდე აუცილებლად მოკლედ მოასწარით და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი და სპონსორი არის საერთაშორისო ბირჟა ბაიბიტი და მოკლედ ამ ბირჟაზე შეგიძლიათ ძალიან მარტივად და სანდო დივაჭროთ ისე რომ ბაინენსი ვით რაღაც სქემ გიქებს არ ელოდოთ და უაზრო ლიკვიდაციებს გაგემშვიდობებით მოკლედ მეგობრებო და მომავალ შეხვედრამდე